Ამჟამად ბელარუსში ოპოზიციის ლიდერი სვეტლანა ციხანოვსკაია სასამართლო პროცესი დაიწყო. ციხანოვსკაიასა და ოპოზიციის სხვა ლიდერებს ბრალი ედებათ სახელმწიფოს ღალატსა და ექსტრემიზმში. თავად ციხანოვსკაია კი ახლა დავოსში იმყოფება და სასამართლო პროცესს არ ესწრება. Მან დასავლეთს მოუწოდა გააგრძელოს მხარდაჭერა ქვეყნის ოპოზიციის მიმართ. უპირველეს ყოვლისა ეს არის ეგრეთ წოდებული სასამართლო პროცესი, რადგან მას არანაირი კავშირი არ აქვს მართლმსაჯულებასთან. Ჩემი აზრით, ეს სასამართლო არის შურისიება მათზე, ვის ლუკაშენკას რეჟიმს ან ომს ეწინააღმდეგება. Მე სასამართლოსგან არაფერს ველი. Ციხეში დიდი ხნით მიპირებენ გაშვებას. Მოსამართლე იმდენ წელს მომისჭრის, რამდენსაც მას დაავალებენ. Belarusis prokuratura opoziciei sa koordinatsio sabchos liderebs masobrivi areulobis momzadebashi, shenobebis khelshi chagdebasa da arakonstitutsiuri gzit khelisuflebis shetslis organizebashi adanashaulobs. Mat tavisuflebis aghkveta ramdenime ateuli tslit emukrebat. Protsesi dakhurul qars migma mimdinareobs. Opoziciis lideris ganzkhadebits es protsesi farsia. Amavdrolat mimdinareobs khva sasamartlo protsesebi. Ჟურნალისტების, აქტივისტებისა და ადამიანის უფლებათა ცენტრის, ვიასნას ხელმძღვანელების წინააღმდეგ. Მათ შორისაა ნობელის მშვიდობის პრემიის ლაურეატი ალეს ბიალიაცკიც.